დილო მშვიდობისა, მეგობრებო, კიდევ ერთხელ სიამოვნებით მოგესალმებით FM 102-დან 9:30-ში შესრულდა, რაც იმას ნიშნავს, რომ რა თქმა უნდა სტუმრები უკვე ეწვივნენ ჩვენს რადიოს, ჩვენს სტუდიას და ჩვენ უნდა ვისაუბროთ ძალიან მნიშვნელოვანი ღონისძიების შესახებ. საქართველოში პირველად სომელიეს სტატუსის ოფიციალურად მინიჭება მოხდება 26-27 აპრილს, მიმდინარეობს ეს მთელი რიგი პროცესები და მას ამ საკითხთან დაკავშირებით უნდა ვისაუბროთ საქართველოს სომელიეთა ასოციაციის პრეზიდენტთან, თბილისის ღვინის სკოლის დამფუძნებელთან ბატონ შალვა ხეცურიანთან და ასევე ჩვენთან ერთად არის ღვინის სკოლის სტუდენტი დათო ბურტულის. დიდი მადლობა ჩვენთან სტუმრობისთვის. მადლობა, რომ მოიცოლეთ ასეთ მნიშვნელოვან დღეებში იმისთვის, რომ ჩვენს მენელს მივაწოდოთ ინფორმაცია ასეთ საინტერესო ღონისძიების შესახებ. და ბატონ შალვა, ვიდრე ჩვენ უშუალოდ აი ამ ძალიან მნიშვნელოვანი მოვლენის შესახებ ვისაუბროთ, აუცილებლად უნდა განმარტოთ სამწუხაროდ, რას ნიშნავს სომელი, იმიტომ რომ მე პირადად შევხვედრი ვარ ადამიანებს, რომლებსაც ხშირად გონიათ სომელიე, რომ ეს არის ღვინის დეგუსტატორი და სინამდვილეში იგი გაცილებით უფრო მეტი მოვალეობის შემსრულებელი ადამიანია. დილამშვიდობის, მოგესალმებით, მივესალმები სმენელებს. სომელი ეს არის ადამიანი, ვინც არის პასუხისმგებელი ნებისმიერ სასმელზე ჰორეკა სექტორში, ანუ სასტუმროები, რესტორნები, ანუ ყველა ის დაწესებული შესაძლებელია ეს იყოს ღვინის საწარმოებით, ღვინის მაღაზიები, თუმცა ამ შემთხვევაში შეიძლება მას კავისტი უფრო ეწოდოს. ეს არის ადამიანი, არა მხოლოდ ღვინის დეგუსტატორი, მათ შორის არამედ ის, ვინც პასუხისმგებელი არის მის შესყიდვაზე, გაყიდვაზე, წარდგენაზე. ანუ ერთგვარი წარმოებელსა და მომხმარებელს შორის არის მედიატორი. ღვინის ექსპერტი შეიძლება უწოდოს. კი, ღვინის ექსპერტი, ესენი არიან ესეთი პატარა ღვინის ელჩები, რეალურად, ვინც ამ ბრენდ ამბასადორებით შეიძლება იყვნენ ამავდროულად. ანუ ის ადამიანი, ვინც აი როგორ ჟურნალისტები ხართ თქვენ, უშუალოდ რაღაც მოვლენებს აშუქებთ, მედიატორები ხართ საზოგადოებასთან და აი დაახლოებით იგივე როლს ასრულებენ. ანუ ფიზიკურად ესენი მუშაობენ, აი სადაც ჩამოვთვალე, ეს არის რესტორნები, სასტუმროები, მაღალი კლასის ფუნებრივია, შეიძლება ეს ხავდეს ღვინის საწარმოებს, ღვინის მაღაზიებში უფრო კავისტები. ანუ ღვინის წარდგენით, გაყიდვით დაკავებული ხალხია. კარგით. აი ჩვენ აღნიშნეთ, რომ პირველად ხდება საქართველოში სომელიეს სტატუსის ოფიციალურად მინიჭება. სად ხდებოდა მანამდე ეს ყველაფერი? სად იღებდნენ ქართველი სომელიეები განათლებას და შესაბამისად სტატუსსაც? სომელიეს განათლება, კერძოდ ჩვენი სკოლა 2003 წლიდან, ასე ვთქვათ, მას აქვს სომელიეს კურსი, ზოგადად ღვინოცოდნეობის. ჩვენ სკოლას ადრე ეგრეთ ერქვა კიდეც, ღვინოცოდნეობის სკოლა 2003 წლიდან მოყოლებული. გარდა ამისა კიდევ იყო და არის დაწესებულებები, სადაც არის ანალოგიური კურსები, ზოგან სომელიეს კურსის სახელწოდებით, ზოგან ღვინოცოდნეობის კურსის სახელწოდებით, მაგრამ რაც შეეხება თვითონ ეს სტატუსის მინიჭებას, ეს ნამდვილად პირველად არის. საქართველოს სომელიეთა ასოციაცია გახდა საერთაშორისო სომელიეთა ასოციაციის წევრი 2014 წელს. ამიტომ ჩვენ მთლიანად გადავაწყვეთ პროგრამა საერთაშორისო სტანდარტების მიხედვით და იმისათვის, რომ ამ პროფესიას კონდეს დაფასება, პირდაპირ ვიტყვი, მნიშვნელობა, იმისათვის, რომ ამ სომელიეს სტატუსის მქონე ადამიანებს მართლა გააჩნდეს ექსპერტიზა და ნდობა ქონდეს, ამისათვის ჩვენ დავაწესეთ, ასე ვთქვათ, ასეთი, როგორც საქართველოს სომელიეთა ასოციაცია, აღიარებული საერთაშორისო სომელიეთა ასოციაციის მიერ, ასეთი სტატუსის მიღების პროცედურა, რომელიც არ გულისხმობს, რომ აუცილებელი არის, რომ ჩვენივე სკოლაში გაიარო სწავლა, ეს აუცილებელი ამისათვის არ არის, მაგრამ აუცილებელი ლებელი არის, რომ ჩააბარო გარკვეული გამოცდები და დაამტკიცო შენი კვალიფიკაცია. თუ გამოცდებზე გნებოთ, მოგიყვებით ბარემ. აუცილებლად. ესე იგი, ეს არის ორი ტიპის გამოცდა. პირველი, ეს არის თვითონ კერძო საქართველოს სომელიეთა ასოციაციის გამოცდა, სადაც გარკვეული, ასე ვთქვათ, დონის მიღების შემთხვევაში მიიღებს შესაბამის თანრიგს სომელიესი, მაგრამ ამავდროულად საჭირო არის საერთაშორისო ტიპის გამოცდა, საერთაშორისო გამოცდა WCT. ეს ერთგვარი ღვინის TOEFL-ი არის, ასე ვთქვათ, ფლიშ ყველგან ერთნაირი არის ეს გამოცდა და ეს შედგენილი არის ეს ინგლისში და იქ ბაზირდება, ასე ვთქვათ, თავარი საგამოცდო ცენტრი. ამ ორი გამოცდის შესაბამისი დონის მიღების შემთხვევაში ადამიანს შეუძლია გახდეს ან ასისტენტ სომელიე, ან სომელიე, ან ჩიფ სომელიე, სამი თანრიგია. წელს ჩვენ გვექნება პრეტენდენტებს თავაზობთ, ასე ვთქვათ, მიიღონ პირველი ორი თანრიგი, ასისტენტ სომელიე და სომელიე. 2017-ში იმედი მაქვს, რომ უკვე შეგვეძლო ლება, ასე ვთქვათ, ჩიფ სომელიეზეც. ანუ ჩვენ წელს უკვე გვეყოლება, ეხლა ზუსტად ეხლა მიდინარეობს ეს გამოცდები, ეხლა ზუსტად ეხლა თქვენი სტუდიიდან მიდინარეობს გამოცდაზე, რომელიც შედგება ორი ნაწილისაგან, თვითონ საქართველოს სომელიეთა ასოციაციის გამოცდა. ეს არის თეორიული და პრაქტიკული. თეორიული ნაწილი არის დაახლოებით 4 საათი გრძელდება.
ეს არის წერა, ღია კითხვები, ტესტები, ეს არის სასმელების გამოცნობა, ღვინოების აღწერა, ორგანოლიტიკური ანალიზი, დაავადებების და არომატების გამოცნობა და პრაქტიკული ნაწილი, ეს არის პრეტენდენტმა უნდა აჩვენოს, როგორ შეუძლია მას კონკრეტული სოვილის მოვლენებს შეასრულოს, ანუ იგივე ღვინის სერვირება, ღვინის დეკანტაცია არის ასე ვთქვათ, როგორ შეუძლია მას ეპირად აღწეროს ღვინო, როგორ გამოიყურება, როგორ იქცევა, როგორ მოძრაობს, როგორ საუბრობს. აი ეს არის ორი დიდი ნაწილისაგან შემდგომ აი საინტერესოა როგორ ფასდება შემდეგ მისი საქმიანობა სომელიესი და შესაბამისად ალბათ მისი წარმატება კარიერული წინსვლა. თქვენ გულისხმობთ შემდეგ როცა ისე უკვე მუშაობს. იცით ყველაზე მეტი კარგი შეფასებელი ეს არის ასე ვთქვათ იმ სტუმრების რაოდენობა რომელიც მასთან მიდის. სომელი არის არის პერსონა. ანუ ჩვენც ამიტომ გვინდა ხო ჩვენთან 80-მდე მსმენელია ორ ნაკადში რომელიც ახლა ამთავრებს სწავლას და მაგრამ ალბათ ნუ ალბათ კი არა ზუსტად ვიცი რომ ყველა ასე ვთქვათ ვერ შეძლებს ვერც ერთის და ვერც მეორე სტატუსის მიღებას. მე კი შეიძლება ძალიან მინდოდეს რომ ასე მოხდეს, მაგრამ ვერ, იმიტომ რომ მაღალი თამასა დავაწესეთ იმისთვის, რომ ეს ასე ვთქვათ იქნეს მიღებული. და ეს იმას ამეთყოლებს, რომ ჩვენ გვინდა რომ ეს ხალხი იყოს პერსონები, მათ იცნობდნენ, მათთან დადიოდნენ ზუსტად და ეს იქნება მათი წარმატების მეორე ის არის, რომ თვითონ ამ პროფესიის ინსტიტუტი ეხლა ვითარდება რეალურად, მიუხედავად იმისა, რომ ბევრი წლებია უკვე და მათ შორის ჩვენ თანამშრომლობთ ბევრ იგივე სარესტორნო ქსელებთან და უშიგივე ჯგუფთან, ეხლა ვითარდება, ეხლა იქნება სტატუსების მინიჭება და მათი წარმატება ეს იქნება ზუსტად სტუმრების რაოდენობა, მისი ფინანსური წარმატება, სომელიეს არ არის ასე ვთქვათ ადამიანი, რომელსაც ძალიან დაბალი ანაზღაურება აქვს, ან დაბალი შემოსავალი. ნუ მე უბრალოდ არ ვიტყვი ხემ ციფრებს, რომელიც ძალიან განვითარებულ ქვეყნებში აქვს სომელიეებს, ამიტომ რომ ჩვენთან ეხლა თავიდან ესე ნამდვილად ვერ იქნება, მაგრამ ის 10 თუ 15 სომელიე დაუშვათ, რომელიც იმედი მაქვს რომ მინიმუმ ამდენი მაინც გვეყოლება წელს და უშოთ სომელიე სტატუსის, ნუ ასისტენტ სომელიე შეიძლება უფრო მეტი იყოს. ხო, ესენი იქნებიან ადამიანები, ვისაც კარგი გაგებით ინადირებს კარგი ობიექტები. და თუ შეიძლება გვითხარით, აი თქვენ ახსენეთ, რომ ალბათ ყველა ვერ მოახერხებს იმას, რომ ეს სტატუსი მიიღოს, გარდა იმისა, რომ რამდენად მოწადინებული იქნება ამ კურსის მსმენელი, ალბათ რაღაცა უნარჩვევები, რომელიც ბუნებრივად აი როგორც ნიჭი მუსიკალური, ალბათ ესეთი აქვთ აღქმის ან გემოვნების შეგრძნების და ვთქვათ გაშიფრის ამ ღვინის. კი, რასაკვირველია, რამე ესეთი მნიშვნელოვანი შეზღუდვა რომ ადამიანმა ეს ვერ შეძლოს, პრაქტიკულად არ არსებობს. უიშვიათესი დაავადება არის, ასე ვთქვათ, ცხვირის აპარატის, რომელიც მიმდინარე უიშვიათია საუბარიც არის. თავარი ეს არის მართლაც აღქმა უნდა შეძლოს, იოლა თახმადი უნდა იყოს მისთვის, არომატები და გემოებიც, ასე ვთქვათ, შესაბამისად იქნება, მეტრო გემო უმეტესწილად მაინც აღიქმება, ასე ვთქვათ, ყნოსვით შეგრძნებიდან. რაც ყველაზე მთავარი აი ამ აღქმადობის შემდეგ, ეს არის ორი რამ, ეს არის მეხსიერება და აი მეტყველების კარგი უნარი. საუკეთესო სომელიეები ესენი არიან ფილოლოგები, მინდა გითხრათ, ანუ ვისაც შეუძლია ძალიან კარგი მეტყველება ხატოვანი, უნდა გესმოდეს, რომ სომელიეს არის გაყიდვების ადამიანი უპირველესად. წარმდგენი, რაც უფრო კარგად წარგადგენ მოგანდომებს და ასე შემდეგ. და მეხსიერება რატომ? აი საერთაშორისო ასოციაციაში მაგალითად ერთმანეთს ასეთნაირად ვაფასებთ ხუმრობით, რა თქმა უნდა, ეს არის 5000 ბოთლიანი, ეს არის 7000 ბოთლიანი, 10000 ბოთლიანი, როგორც ფრინავები არ ხო საათებით. ნუ ახლა ხუმრობა, მაგრამ რეალურად ეს არის. მეხსიერება არის უმნიშვნელოვანესი, იმიტომ რომ ხშირად სომელიეს უნდა ახსოვდეს კონკრეტული მწარმოებლის, კონკრეტული ღვინის წლების მიხედვით, როგორი შედარებები შეძლოს და ასე. თვითონ ასეთი ტიპის ადგენა არ არის ჯერ განვითარებული ჩვენთან, მაგრამ ეგრეც განვითარდება, რომ დავუშვათ ერთ მწარმოებლის მოსავლის წლებიც კი დიფერენცირებული იყოს ფასების მიხედვით. კარგი, მსმენელი გვიკავშირდება, უპასუხოთ, დილო მშვიდობისა. დილო მშვიდობისა. მე ძალიან მაინტერესებდა, აი კი რისმენ მისმენეს მეხსიერება, ყნოსვა რაღაც, მაგრამ ეს ღვინის წაშნილს ვინც ახდენს, ის არ არის ეს სიტყვა, საიდან მოდის ქართული, ეს წაშნილს ვინც არის, ეგ ღვინის ვინც აგემოვნებს? ვინც აგემოვნებს, ეს ის არ არის სომელიე, რომელი ქვეყნის ენიდან მოდის. მაინტერესებდა ქართული არ ქონდა მე. ქართული ანალოგი არის ჭაშნაგირი, შეგვიძლია თქვა. აი ჭაშნაგირი და რატომ სომელია ვირჩიეთ არა ჭაშნაგირი? ეს არის საერთაშორისო სიტყვა, ქალბატონო, ბევრი სიტყვები. მაგრამ გადმოვიტანოთ ყველა ფრანგული და ყველა. იმდენი სიტყვა გადმოტანილი ჩვენ ქართულ ენაში, რომ აინდა მაინც ასე ვთქვათ სომელიემ რა დააშავა. სომელიე კი აქვს სინონიმები ზოგიერთ ქვეყანაში და უშოთ სომელიეს ეძახიან ღვინო ცოდნე, ასეთი ჩვენ შეგვიძლია ვიხმაროთ
ჩაშნაგირი, მაგრამ სომელიეს უბრალოდ ცოტათი უფრო ფართე არის ამ წუთას ვიდრე ჩაშნაგირი, იმიტომ რომ ჩაშნაგირი მაინც ჩაშნიკთან დაკავშირებული ადამიანია და ზუსტად ის ფუნქცია და ის როლი არ ქონია და უშუალოდ როგორც აქვს სომელიეს. ანუ ღვინის შესყიდვა და მე კონკრეტულ ობიექტებზე გაყიდვის ფუნქცია მას არ ქონია. თუმცა მინდა გითხრათ, რომ ჩვენ ხშირად ხმარობთ ამ სიტყვას სომელიეს ნაცვლად, ძალიან ხშირად. უბრალოდ როცა საერთაშორისო რაღაც შეხვედრებზე და ასე შემდეგ სიტყვა ჩაშნაგირს ნუ გარკვეული მიზეზების გამო ვერ ხმარობთ, მაინც უფრო სომელიე უფრო მარტივი და გასაგებია, მაგრამ ეს აბსოლუტურად ნორმალური არის თვითონ ეს საერთაშორისო სიტყვის გამოყენება. ბატონო შავლა, რადგანაც თქვენ გვწანდებით თბილისის ღვინის სკოლის დამფუძნებელი, ალბათ ძალიან საინტერესო გავიგოთ, რამდენად არის მოთხოვნა ამ პროფესიაზე და გოგონები რამდენად ჭარბობენ ამ სფეროში. ეს გენდერული ბალანსი არის ძალიან დაცული, მინდა გითხრათ, დაახლოებით 1/2 არის რეალურად. მოთხოვნა აღმოჩნდა იმაზე მეტი, ვიდრე ჩვენ ველოდით. წარმოიდგინეთ, რომ პირველ ნაკადში 25 ადგილას იყო 286 განაცხადი შემოსული, როცა სწავლა არც თუse IAP-ის ამონება არის. და მოგვიწია გასაუბრებების ჩატარება და ისეთ ხალხის ასე ვთქვათ შერჩევა, რომელსაც მართლაც აი ხვალ წავიდოდა და იმუშავებდა ველზე, ესე ვთქვათ, ჩამოგითხოვეთ სად. გარდა იმ ხალხისა, ვისაც საინტერესებს, ვისაც სომელიედი მუშაობს და უშუალოდ იგივე რესტორნებში, სასტუმროებში, ღვინის მარნებში ასე შემდეგ, ბევრი არის ისეთი, ვისაც ან უნდა თავის ღვინის ბიზნესი დაიწყოს, თუ უშუალოდ მცირე ბიზნესი, ან უკვე აქვს, ან კიდევ ღვინის კომპანიების წარმომადგენლები არსებულების იმისათვის, რომ შეიძლება და უშუალოდ მსმენელი სომელიე არ გამოვიდეს, მაგრამ ეს ცოდნა მას წააგება თვითონ ღვინის ბიზნესში, იმიტომ რომ ეს არის ღვინის გაყიდვა ებისთვის არის იდეალური პროგრამა. უბრალოდ ჩვენ ამ პროგრამას ვხვეთ ყოველ წელს და ჩვენ კიდე უფრო ასე ვამატებთ რაღაც სიახლეებს და უშუალოდ ოქტომბრის თვიდან, როცა შემდეგი ნაკადი შედგება. მაგრამ ანუ ამის თქმა მინდა, რომ ორი კატეგორია ყავს მენელების. პირველი, ვიცაც სომელია უნდა რომ გამოვიდეს ნამდვილად და იმუშაოს აქ და მეორე ეს არის ღვინის ბიზნესი და მოსული ადამიანები, თავის მცირე ბიზნესი და უშუალოდ ან არის ზოგიერთი დიდი კომპანიების დამფუძნებლები ან მათი შვილები ეგეთებს. აი დათოსთან გადავინაცვლებ შეკითხვით, რომელიც ღვინის სკოლის სტუდენტია, დათო, ეს არის ის პროფესია, რომელშიც შემთხვევით არ მოხვდები, თუკი განსაკუთრებული ინტერესი არ გაქვს და მხოლოდ ღვინის სიყვარული ალბათ არ გმარა. მოდით მოგვიყევით თქვენ შესახებ, რამდენი ხანია რაც სწავლობთ და ზოგადად სასწავლო პროცესის შესახებ, რა დროის განმავლობაში უნდა იყოთ ღვინის სკოლის სტუდენტი და რაც თავარია თქვენ თუ იბრძვით სომელიე სტატუსის მოსაპოვებლად დღეს. დილა მშვიდობის. მე საერთოდ ინო გადავწყვიტე სომელიობა, რომ papa ჩემ ჯერ აყენებდა ღვინოს მართალია სახში. მე მამა ჩემმა დაიწყო მარანია შენაქვევრები ჩაყარა და მეც ბოლოს მივხვდი რომ მაინტერესებდა ეს თემა. იქნება გამომდინარე რომ სომელიობა თვითონ ღვინის დეგუსტაცია შეიძლება გარეთან ცოტა მარტივიშან, შინაგანში არის ძალიან კომპლექსური და ხელოვნების დონეზე არა ყველა. მარტო იმიტომ რომ სომელიე გამოხვიდე, ეს პროფესია მთელ ცხოვრებაში უნდა გადაიტანო, მაგათაც საჭმელს კი არ ჭამ და არც სასმელს არ სვამ, არამედ ყველაფერს აგემოვნებ. მე ცდილობს ყველა გემო დაიმახსოვრო, ყველა სუნი დაიმახსოვრო, მე ეს მიუსადაგო ერთმანეთს, რამდენად ჯდება ერთმანეთში, რამდენად ჰარმონიულია ეს ყველაფერი და ბოლოს გამოდის რომ იმდენად გადაიხარ ამ ყველაფერში გავიწყდება ჭამა. ანუ ისო ტელევიზორის წინი ჯდე და ჭამო, ეგ აღარ არსებობს უკვე მე. და თვითონ ღვინის სკოლაში კარგი ის არის რომ ანუ იქ არის ლექციები იმდენად დიდი არის ხანდახან და იმდენად ჩართველია რომ გავიწყდება სხვა რაღაცეები. ეს თქვა თლიანად ჩიგნით ჩადიხარ. და მე თვითონ ახლა ნოემბრიდან ვსწავლობ და ახლა მაისამდე რაც გავიარე, თითქოს არ ვიცი, რამდენიმე წლის მასალა გავიარე ერთიანად რა. რამდენი ხნის განმავლობაში სწავლობთ სკოლაში? სკოლაში ვსწავლობთ წესი წავალთ კვირაში 3 დღე, მაგრამ ხანდახან არის რომ მთელი კვირა გადაბმულად შეიძლება აი წელს მოგეთათ ქონდა 14 საათიანი ლექცია ერთი. აი გულისხმობ ანუ რამდენი წლიანია სრული კურსი რამ ხანგრძლივია ხუთი დღე? ა ხუთი თვე? აჰა, გასაგებია. და ძალიან საინტერესოა ამ თეორიული ნაწილი, გასაგებია თეორია და ტესტებს ავსებენ და ასე შემდეგ, მაგრამ პრაქტიკული ნაწილი როგორი სახის არის? იმიტომ რომ მიმნახავს რაღაც დოკუმენტური ფილმები, როდესაც ადამიანები რაღაც თვალს უხვევენ, ისე აგემოვნებენ ღვინოებს, აი ესეთი სახის თუ არის თქვენთანაც? თვალის შეხვევის ალტერნატივა ეს არის შავი სადეგუსტაციო ბოკალი, ანუ შეიძლება მასში დაასხადა ღვინის ფერსაც ვერ ნახავთ. კი, ბევრი პრაქტიკული სამუშაოა პირველ რიგში სერვირებასთან და
დაკავშირებით. ბევრი ნიუანსი აქვს, უამრავი აქსესუარები არსებობს, მათი სწორი გამოყენება, სწორი თანმიმდევრობა. აი დავუშვათ, დეკანტაცია ფასდება დაახლოებით 25 манипуляция უნდა შეასრულოს 5 წუთის განმავლობაში ზუსტი თანმიმდევრობით და სიზუსტით მისი, ხო? და ეს ფასდება ძალიან, ასე ვთქვათ, პრაქტიკული ნაწილი. მეორე ყველაზე მნიშვნელოვანი ეს არის, როგორ იქცევა, როგორ საუბრობს, ასე ვთქვათ, რა ინფორმაციას აწვდის, როგორ შეუძლია მას რაღაც სტრესულ სიტუაციაში თავშთ არასასიამოვნო კითხვების დროს, როგორ შეუძლია გამოვიდეს, შეიძლება დაუშვოს თუმარმა დაიწუნოს ღვინოები, რო თქვა, როგორ შეუძლია მას რო გაუმკლავდეს ამ ასეთ სიტუაციას. უფრო ასეთი ტიპის პრაქტიკული გასაგებია. თუ შეიძლება ვთქვათ, აი ჩვენ სფეროში, თქვა, ჟურნალისტიკაში შეგვიძლია დავასახელოთ ხო ცნობილი ჟურნალისტები. თქვენ სფეროში თუ არიან ასეთები და ადამიანები, რომლებმაც არ ამხოლოდ საქართველოს საერთაშორისო ასპარეზზე საკმაოდ ესეთი მძიმე წონიანები არიან. საქართველოდან გულისხმობ. საქართველოდან, დიახ. ჯერჯერობით ვერ დავიკვეხნით, ასე ვთქვათ, ასეთი დიდი სახელებით სამწუხაროდ, მაგრამ ჩვენ წელს უკვე პირველად ჩვენს ისტორიაში მსოფლიო ჩემპიონატზე საქართველო მიიღო მონაწილეობა. ჩვენ ყავდა კანდიდატი არგენტინაში მსოფლიო ჩემპიონატზე გაგზავნილი, ეს არის ჩვენი თანამემამულე ქართველი, უბრალოდ მოღვაწეობს საზოგადოებრივ ერთ-ერთ საუკეთესო რესტორანში. ესე ვთქვათ, ჯერ ჩვენ ვიზრდებით, ჯერ იმედი მაქვს, რომ ჩვენ რამოდენიმე წელიწადში შეგვეძლება, რომ ეს მაღალი დონის კანდიდატი გავაგზავნოთ ევროპის და მსოფლიო ჩემპიონატზე. თუმცა თქვენი სფეროდან, ჩვენი სკოლის დაარსების პირველი დღიდან თქვენი კოლეგა რუსთავიორიდან ნინო არაზაშვილი, ჩვენ მსმენელი არის, მხარდამჭერი, რამოდენიმე კურსზეც კი არის ნამყოფი და ასე ვთქვათ, ძალიან ხარს გვიჭერს ჟურნალისტური მხრიდან. Ну, დრო უნდა. ჩვენი საქართველოს ცოტათი განსხვავდება დანარჩენი სამყაროსგან იმით, რომ ჩვენ ძალიან დიდი ხანი ვიყავით ჩაგეტილი. და ამან ძალიან ბევრი მინუსები შეგვიძინა სამწუხაროდ. პირველი შეგვიძინა მითი და ილუზია, რომ ქართული ღვინო არის საუკეთესო დედამიწაზე, ჩაკეტო სფეროში საბჭოთა კავშირში ხა არ იყო მისი ალტერნატივა და რა თქმა უნდა შედგა ეს ილუზია. ეს ილუზია, იმიტომ რომ საერთოდ არ არსებობს საუკეთესო ღვინო დედამიწაზე და ამით უმეტეს, ასე ვთქვათ, ეს თავის ტყუილან უგეშება არ არის კარგი არადგება საქმეს. მეორე ის არის, რომ ჩვენთან საერთოდ არ მოიპოვება სოფლიოს ღვინოები და ამიტომ, ასე ვთქვათ, შედარების საშუალება არ არის, ცოტათი ღვინი შოვინიზმიც გვაქვს. და ზუსტად ჩვენს კურსში ახლა რას დათო მახსენა, ზოგიერთი ლექცია ჩვენ ყავდა უცხოეთიდან ჩამოყვანილი სპეციალისტები, ვინც აი სოფლიო ღვინოები ძალიან მნიშვნელოვნად იყო ჩვენთან შემოტანილი იმისათვის, რომ იგივე ვისაც ახლა ღვინის წარმოება ინტერესებს პირობითად, აი მე ვარ ღვინის წარმოებელი, ხო? ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ჩემი ადგილი დავინახო რაღაც დიდ სოფლიო რუკაზე უფრო ადეკვატურად და უფრო სწორად და რაღაც ახალ სტილებს ვეზია, რომ ახალს არა, ზოგადად კლასიკურ სტილებს ვეზია, რომ ღვინის და რაღაცა ჩემი ადგილი ვიპოვო და აღარაფერს საუბრობ იმაზე, რომ როცა სომელია დაუშვათ საქართველოს, სადაც 100% შეთავაზების ღვინის არის უცხოელი და შენ თავაზობ ქართულ ღვინოს და არიცი რა არის მერსო ან არიცი რა არის დაუშვა პიემონტი და ტოსკანა, ის უბრალოდ არ დაგიჯერებს. და ჩვენი სკოლის, ასე ვთქვათ, გაგრძელებაც ეგრეთ წოდებული ის არის, რომ ის ხალხი, ვინც მიიღებს სტატუსს, ის გახდება საქართველოს სომელიეთა ასოციაციის წევრი, მაგრამ ყველა მსმენელი გახდება ჩვენი ასეთი ალუმნების საზოგადოებას ვარსებთ და ეს ჩვენი ალუმნებს შესაძლებლობა ექნება გარკვეული პერიოდულობით შევიკრიბოთ, გავსინჯოთ, ვისაუბროთ, რომ რაღაც ფორმა შეინარჩუნოს ამ ხალხმა იმისათვის, რომ ჩვენ არა ვართ დაკეტილი სისტემა, ჩვენ ვართ უზარმაზარი დიდი ღვინის სამყაროს ძალიან პატარა, მაგრამ შემადგენელი ნაწილი და აი ამის გამო ეს ინტეგრაცია რაღაც ერთო ურთიერთ ინტეგრაცია სამყაროსთან საჭიროა. და რაც შეეხება აი ადგილობრივ ბაზარს, ადგილობრივ რესტორნებს, ესეთ სასტუმროებს, ეხა ვიზიტორების ზრდასთან დაკავშირებით ალბათ მათ უჩდებათ ის მოთხოვნილება, რომ ასეთი შტატი კონდეთ ნამდვილად. იცით, აი ალბათ გაგიჩნდებოდა შეკითხვა, თუ 2003 წლიდან არსებობს სომელიეთა ასოციაცია და სკოლა, რატომ ეხლა პირველად სტატუსების მინიჭება? იმიტომ რომ მართლაც 13 წლის წინ ეს საერთოდ არ აქტუალური იყო. ერთადერთი ეს იყო დაახლოებით 10 წლის წინ, როცა ჩვენ აი ამ ჯგუფთან ერთად გავაკეთეთ ერთობლივად ესეთი კურსები და გადავამზადოთ უამრავი ხალხი, არ იყო ეგეთი ტიპის დაინტერესება მართლა არ არსებობდა. მეორე არც იყო ბევრი მაღალი დონის რესტორანი.
ეხლა უკვე შეიცვალა სიტუაცია ბოლო რამოდენიმე წელია, მართლა გაჩნდა მაღალი დონის რესტორნები, დაახლოებით 10 რესტორანი ეხლა ძალიან ისეთი კარგი საქართველოს პირობებზე ელოდება ამ ჩვენი კურსის დამთავრებას და სტატუსების მინიჭება, იმისათვის რომ შეხვდეს ჩვენს ასე ვთქვათ დამთავრებულებს, სომელიებს და ასისტენტ სომელიებს, რომ შესთავაზონ უკვე სამსახური. ეხლა ინტერესი გაჩნდა. და ის ასე ვთქვათ მოსაზრებაც უკვე იმარჯვებს, რომ სომელიეს არ არის უბრალოდ ღვინის მიმტანი, არამედ ეს არის ადამიანი, რომელიც პასუხისმგებელი არის სასმელების პოლიტიკაზე რესტორანში და სასტუმროში და ანუ ღვინის მაღაზიაში. და უშედეგი რესტორნებში, როგორც არის შეფუმზარეული, მნიშვნელოვანი ფიგურა საკვებში, ზუსტად ესე არის სომელიე სასმელებში. ის არის პასუხისმგებელი შესყიდვებზეც და გაყიდვებზეც. Ну, აქ მილიონი ბევრი ნიუანსია სხვა ხალხი. აი თუ გაქვთ ინფორმაცია თვითონ მომხმარებლის მხრიდან, აი ქართველები მაინც ახლა ესეთი ამ ხალხი ვარ და ალბათ როგორც თქვენ ბზანეთ, გარდა იმისა რომ ფიქრობთ რომ საუკეთესო ღვინო გვაქვს, ყველა თulis რომ ძალიან კარგად ერკვევა ღვინოში და აი თუ არის იმის სურვილი რომ მიიღონ რეკომენდაცია იგივე სხვადასხვა კერცთან რა მიირთვან, აი ამას თუ ეჩვევა ხალხი ნენდება. იცით ჩვენ არა ვართ მარტო იმაში რომ ფიქრობთ რომ ჩვენ ყველა მეღვინე ვართ, დაუშვათ იგივე იტალია ზუსტად ანალოგიური სიტუაცია განსაკუთრებით სამხრეთი, მაგრამ მიუხედავად ამისა, აი ამიტომ ვთქვი, სომელიეს ერთ-ერთი უნარი არის მისი ესეთი გადმოცემის უნარი, ცოტათი ფსიქოლოგიური მომენტები. ეხლა სომელიე თუ მენტორივით დადგა და დაუწყო სტუმარს ეხლა ჩვენ რაღაცას სწავლება, ხო, ნუ ეს არ იმუშავებს არც არც საქართველოში და არც. თუ მას შეძლო რაღაცნაირად მოძებნოს ის ენა, რომ მას რაღაცა საინტერესო მიაწოდოს, რაღაცა სიახლე მიაწოდოს, ისე რომ არ შელახოს მისი ასე ვთქვათ ეს მეღვინის ცოდნა, ხო? შეიძლება ზოგიერთი სტუმარი მართლა აღმოჩნდეს ისეთი, ხო, ბუნებრივია, ხო, სხვა სხვა კატეგორიები არსებობს, მაშინ მას წარმატება ექნება. ანუ ჩვენ არ გვეშინია იმის, რომ 5 მილიონი თუ 4 მილიონი მეღვინე ცხოვრობს საქართველოში და აი სომელი აქ რა საჭიროა? საჭირო არის ნამდვილად. თუნდაც იმიტომ, რომ სტუმარი, რომელსაც ესე უყარს ღვინო და თulis თავს და უშოთ მწოდნეთ, ის რომ მივა სადმე ობიექტზე, მას დახვდეს აი მართლა შერჩეული ესეთი სელექტირებული ღვინის ბარათი. ანუ სომელი ეს არის ადამიანი, ვინც ადგენს ღვინის ბარათს თავის ასე შეხედულებების სამებრ. ანუ ის ადგენს ღვინის ბარათს ისე, რომ ის დარწმუნებული არის, აი ამ ღვინოებს ის ნამდვილად ასე ვთქვათ სინდისის ქეჯინის გარეშე შესთავაზებს სტუმარს და პასუხისმგებელია, რომ ეს ღვინო არის საინტერესო. კიდევ ერთი მსმენელი გვიკავშირდება, დილა მშვიდობისა. გამარჯობა. ეცი რამინდა გითხოთ, აი ბადაგი როგორც ასეთი იტალიამ, საბერძნეთმა, ესპანეთმა თუ იცის ამ ჩურჩხელის გავსი რაღაცა. კი, არის, კი, მე რამდენადაც ვიცი, დაახლოებით ასეთი პროდუქტები არის, უფრო აი აქეთ თუ არ ვწთები, აი ბულგარეთი, რუმინეთი, აი ამ ქვეყნებში, იტალიაში ნამდვილად არ ვიცი. კი, არსებობს ეგეთი, აი ჩვენი რეგიონისგან რაღაც შავი ზღვის ბასენში. ბატონო შავა, ვინ იქნებიან ის ადამიანები, ვინც შეაფასებენ მომავალ სომელიეებს? დიახ, ესე იგი, თვითონ ეს კომისიაში ჩვენ მოვიწვიეთ ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაციისაგან ხარისხის მართვის სპეციალისტები, ვინც ძალიან კარგად ერკვევიან ამ მოსახურების სფეროს შეფასებაში და მათი პირდაპირი ვალდებულება არის ეს შეაფასონ. ასევე არის ღვინის ეროვნული სააგენტო და მარკეტინგის დეპარტამენტის ხელმძღვანელი, ვინც ასე ვთქვათ ღვინის კუთხით. ასევე არის მერიის ერთ-ერთი CP ყოფილი, აი ვინც მხარი დაუჭერა ჩვენი ასე ვთქვათ მეორე ნაკადის მსმენელებს. ნუ ვარ მე თქვენი მონამორჩილი, როგორც ბევრი საერთაშორისო ანალოგიური კონკურსი ჟიურიში, ასე ვთქვათ სხვადასხვა ქვეყნებში თან. რაც შეეხება მეორე ნაწილს, ეს უკვე არის აი საერთაშორისო ფორმატი, რომელსაც აფასებენ ინგლისში და აქ უკვე ასე ვთქვათ საქართველოს საჯი, ასე ვთქვათ ნაკლებად არის ჩართული, უფრო SWCT როცა გიხსენეთ, ეს არის საერთაშორისო ფორმატი, რომელიც იმათივე კანონებით ფასდება. კაი, შემდეგ წელს ჩვენ უკვე გვეყოლება საერთაშორისო დამკვირვებლები საერთაშორისო სომელიეთა ასოციაციიდან, ჩამოვიყვანთ მათ გამოცდაზე, როცა უკვე იქნება საუბარი მესამე თანრიგზე, აი ჩიფ სომელიეზე, იქ უკვე გვეყოლებიან. საინტერესოა დათოსთვის რომელიმე ქართული ღვინო თუ არის განსაკუთრებულად განსაკუთრებული და გამორჩეული.
რადგანაც სასწავლო ტურები ვიცი რომ საქართველოს სხვადასხვა მარნებში ტარდება და გქონდათ ბევრი რაღაცის სასმელის დაგემოვნების შანსი. ზოგადად გავშინდე ძალიან ბევრი ვინ, ანუ ქარხნებშიც ვიყავით, საოჯახო მარნებშიც ვიყავით და რამოდენიმე გამორჩეული ღინო დავინახე, მაგრამ იქნება გამომდინარე რომ თვითონ გემოვნება მეცხრება ძალიან ხშირად უკვე. იმიტომ რომ ჯერ ამ იტალიის ღინოებს ვამ იქ თავისებურობას დაიჭერ, მე ფრანგულში, მე ქართულზე გადმოდიხარ და ესე და იმდენად ისწובה მე ვერ ხვდები დაახლოებით რამოწოდა ცოტა ჩამოყალიბება უნდა, მაგრამ რა თქმა რამოდენიმე გამორჩეული მაქვს. განსაგებია. იქინა გამომდინარე რომ სკოლა ფუნქციონირებს თბილისში, რეგიონებიდან თუ ყავს სტუდენტები, რადგანაც საქართველოს რეგიონებში ღვინის დაყენების ტრადიცია, რა თქმა უნდა, თითქმის ყველგან არსებობს. კი, ყავს, არის ქალბატონი, რომელიც ცხოვრობს კახეთში და უშუალოდ დადის ყოველ ჯერზე. კახეთიდან ყავს რამოდენიმე სტუდენტი. იმერეთიდანაც აყვავს, თუ არ ვცდები რა ჭიდანაც არის. ჩვენ გეგმავთ ეხლა წელს ნამდვილად არა, მაგრამ 2017-ის სექტემბერში ვგეგმავთ რომ გავაკეთოთ 200 კურსი ერთი თელავში და ქუთაისში, გვაქვს ასეთი გეგმა. მცირე კურსი ცოტათი უფრო შეიძლება ნაკლები ხანგრძლივობის, მაგრამ მეტი ინტენსივობის, ანუ შესაძლებელი ეს იყოს თვენახევრიანი, მაგრამ უფრო ინტენსიური, ანუ ყოველდღიური. იქაც ეს ძალიან მნიშვნელოვანი არის და მე იმედი მაქვს რომ წელს იმ ხელთაგანი ასე ვთქვათ, ვინ ჩვენთან სწავლობენ, ერთი პირველი კახელი სომელიე გვეყოლება. Ну, ნახოთ ხელ გამოსას როგორ დაწერენ აკედაროსაც ხავ. ძახლობით აი სამაროდოთ რამდენი სომელიე შეიძლება, რომ რამდენი სომელიეს მიენიჭოს ოფიციალური სტატუსი. აი ნამდვილად ვერ გეტყვით. პირველი გამოცდა ჩვენ უკვე ჩავატარეთ, ეს პრაქტიკული, მინდა გითხრათ, რომ ძალიან კარგი შედეგები იყო. ანუ ნახევარზე მეტმა გადააბიჯა იმ მინიმალურ ზღვარს, ასე ვთქვათ, პირველი ვეცდიდან, ჩვენ მეორე ცდასაც შესაძლებლობასაც ვაძლევთ პრაქტიკულ სამუშაოში, იმიტომ რომ წარმოიდგინოთ, ეხლა ეს რა არის, იმდენად ნერვიულობს ხალხი, რომ აი დეკანტაციის დროს რო დეკანტერი დაგავიწყდება და უშოთ, ან დეკანტაცია ხო გახსოვთ რა არის, ეს ნალექის მოხსნა არის, ნალექიდან მოხსნა არის, ღვინის როცა გადაასხამთ მას კარავში, ანუ დეკანტერში, ანუ გრაფინში, ხო? და აი ამის დროს რო იცი ზუსტად რომ დეკანტაციამ და გააკეთო და საერთოდ დაგავიწყდება ეს დეკანტაპიტაბი. ანუ იმდენად ნერვიულობა. საერთაშორისო ჩემპიონატებზეც და კონკურსებზეც მაგალითად ყოფილა რომ ეს ხელში შეტყდომიათ, გული წასვლიათ, ძალიან მართლა ძალიან სანერვიულო არის. ამიტომ ჩვენ მეორე შანსს ვაძლევთ, რა თქმა უნდა, გადაბარების დაახლოებით ერთ თვეში იქნება გადაბარება, ვინც ვერ გაიარა პირველი ტური. მაგრამ ნუ მესმის რომ ჩვენს ნახევარზე მეტი იქნება, ნაკლები იქნება უკაც რაღაც მსმენელებისა. დიახ, კიდევ ერთი მსმენელი გვიკავშირდება ჩვენ. დილო მშვიდობისა. დილო მშვიდობისა, სოფო ზაზა, მივე სამერის დუმას და კითხვა მექნებოდა ესეთი, თუ ესე იგი ღვინოების შესახებ. აი რატომ არის ყველაზე ძვირი ღვინო გინესის რეკორდების სიქსია შესული ლონდონში ყველაზე პრესტიჟულ სასტუმრო რიჩში, რიფს ბორჟული ნოვო 1757 წლის 30000 ფუნტი და უფრო ძვირი 60000 ფუნტი. ანუ ეს ღვინოები რატო ფასობს? გასაგებია რომ ძველია, მაგრამ აი ბორჟული ნოვო რატო ყველაზე ძვირი მსოფლიოში და კიდევ სომელიების ასაკის შესახებ კითხავდით, აი უცებ გამახსენდა ჩელეტანო რო ესაუბრება იქ მინტანს, რომელიც შესანიშნავი სომელიო, მე ხენო 86 წელს ვერ მოგცემდით 85-ის უფრო გავხარტო. აი ამ ასაკის ხალხი, აი თუ არის ასაკობრივი ცენზი, აი ეს მაინც. დიდი მადლობა შეკითხვებისთვის. ესე იგი ბოჟოლე ნუბო, არ ვიცი თქვენა ინფორმაცია გაქვთ, მაგრამ ვერაფრით ვერ იქნება ყველაზე ძვირი ღვინო სოფლიოში, იმიტომ რომ ბოჟოლე ნუბო ეს არის ყველაზე მარტივი ღვინო ბურგუნდიაში. იმდენად მარტივი, რომ ბურგუნდიელები პროტესტს აცხადებენ, რომ საერთოდ ბოჟოლე რაღაცნაირად ასოცირდებოდეს ბურგუნდიასთან, იმიტომ რომ ბოჟოლე ნუბო არის ისეთი ღვინო, რომელიც მისი უმეტესი წილი ისმევა აი ამ დიდი დღესასწაულის დროს, რასაც ბოჟოლე ნუვო ქვია. ძალიან მოკლედ გეტყვით, ეს არის ყველაზე მეტი მდარე ჯიში გამე ბურგუნდიაში, რომელიც იმდენად არასაინტერესო იყო, გაჩეხვის ნაცვლად მოიგონეს დიდი დღესასწაული ბოჟოლე ნუვო, რომელიც აი როგორც ახალ წელს ხვდებიან თემსოფლიოში, სადაც კი საფრანგეთის საელჩო არის, დადუღებიდან სულ რამოდენიმე კვირაში ღვინის, ანუ ახალ წლამდე შემოდის ეს როგორც რაღაც დიდი დღესასწაული და აი ეს არის. შესაძლებელია მხოლოდ ასაკის გამო, თუ ეხა ეს 1700 რაღაცა, თუმცა იმ არ ვიცი, ცოტა ეჭომეპარება მინდა გითხრათ ბოჟოლე ნუვოზე კონკრეტულად. ღვინო ძვირი შეიძლება ღირდეს, ღვინოს ორი ფასი აქვს ზოგადად, თვითონ ღვინის ფასი და ეტიკეტის ფასი. ხშირად ეტიკეტის ფასი იმდენად დიდია, რომ იქ შეიძლება ღვინო დაიკარგოს, მაგრამ ძირითადად 99% შემთხვევაში ტყვილა ღვინო ძვირი არ ღირს ხოლმე. თქვენ რო გახსნათ ეხა არ ვიცი 64 წლის შატო მარგო, რომელიც შეიძლება ღირდეს 15000, თქვენ ხვდებით რომ ეს
შეიძლება მართლა ღირს მაგდენ. რაც შეეხება ასაკს, სომელი რაც სასაკოვანი მით უკეთესია, მინდა გითხრათ. თუმცა ეხა ეს აუცილებელი პირობა არ არის. ასაკოვანი მარტო იმიტომ რომ ეხსიერება უფრო მეტი. და ჩვენ სხვა შორის ყავს პრეტენდენტები, ვინც არის 40 წელზევით და 45 წელზევით. სამწუხაროდ ჩვენი საეთერო დრო ამოიწურა. მე ძალიან დიდი მადლობა მინდა მოგახსენოთ მობრძანებისთვის და საინტერესო საუბრისთვის, იმდენად საინტერესო საუბრისთვის, რომ მე გადავწყვიტე რომ გავიარო ეს კურსი. დიდი მადლობა ჩვენი სტუმრები გახდნენ შალვა ხეცურიანი, საქართველოს სომელიეთა ასოციაციის პრეზიდენტი, თბილისის ღვინის სკოლის დამფუძნებელი და ასევე ღვინის სკოლის სტუდენტი დათო ბოდული. წარმატებას გისურვებ და რასთავარია დღევანდელ დღეს ბევრი და კარგი და პროფესიონალი სომელიე გამოვლენილი იყოს. გემშვიდობები, საუკეთესო სურვილებით, ჩვენ წმედა ზაზაც დროებით დაგემშვიდობებით. ერთმანეთს მეუბნებოდეთ, ასე აიუსე ჯანით.